Romshi 36 წლიანი რესტავრაციის შემდეგ გაიხსნა ეკლესია, რომელსაც ხელოვნებად ცოდნეები ადრეული შუა საუკუნეების სიქსტეს კაპელას უწოდებენ. ეკლესია მე-6 საუკუნეში აშენებული, მე-9 საუკუნეში კი მიწისძვრის შედეგად მიწისქვეშ დამარხული აღმოჩნდა. ასე რომ ეკლესია 1000 წლით დაკონსერვდა და უძველესმა ფრესკებმა და ხატებმა ჩვენამდე ხელშეუხებლად მოაღწია. Santa Maria Antiquas patara da shemchneveli eklesia iolat sheizleba chaikargos romis didebul nangreveb shoris tumtsa mis shignit namduli saganzori inakheba uzvelesi khristianuli freskebi romis mzgavsits maradiul khalakshi teli misi sinidris miukhedavat araferia ხანძრებისა და უმებისგან ფრესკები მიწისძვრამ გადაარჩინა. მე-9 საუკუნის მიწურულს სტიქიურმა უბედურებამ ეკლესია მიწისქვეშ დამარხა. ეკლესია მხოლოდ მე-20 საუკუნის დასაწყისში აღმოაჩინეს. Სხვა ეკლესიებისა და ბაზილიკებისგან განსხვავებით ამ ეკლესიას ტრანსფორმაცია არ განუცდია, რაც ბაროკოს ეპოქაში ან კონტრრეფორმაციის დროს ჩვეულებრივი მოვლენა იყო. ეს ეკლესია პირვანდელი სახით არის შემორჩენილი, აბსოლუტურად ხელშეუხებელია, თუმცა დრო ძლიერ დააზიანა. Სარესტავრაციო სამუშაოები თითქმის 40 წელი გრძელდებოდა და ახლა ხატების და ფრესკების უნიკალური კოლექცია დამთვალიერებლებისთვის გაიხსნა. ქალწული მარიამის ხეზე მოხატული ხატი მე-6 საუკუნისაა და ერთ-ერთი უძველესია მსოფლიოში. ხეზე ნახატი ცუდად ინახება და მოგვიანებით დასავლეთ ევროპულმა კათოლიკურმა ეკლესიამ ხეზე მოხატულ ხატებზე უარი თქვა. ღვთისმშობელი, იესო, წმინდა მოწამეები, რომის პაპები, მათი გამოსახულებები აქ პირვანდელი სახით არის შემონახული, თუმცა რესტავრატორები ამბობენ, რომ მე-6 საუკუნის ფრესკების ქვეშ სხვა, უფრო ძველი ფრესკების კვალის აღმოაჩინეს. მაგალითად, ბიზანტიის იმპერატორის მეუღლის ქრისტიანობამდელი ფრესკა. სამიდე ტექნოლოგიები ფრესკების ქვეშ დაფარული უძველესი გამოსახულებების პროექციების დათვალიერების საშუალებას იძლევა. ზოგიერთი მათგანის ასაკი 2000 წელსაც აღწევს.